შემსრულებლები ჩანან, გაქცეულები არიან და გაუმართლათ მართლა დევნილებს, რომ არ მოხდა მათი შესახლება იქ, თორედ დაახლოებით ალბათ 20 ოჯახს დაღუპავდა იმდროინდელი, ვთქვათ, ხელმძღვანელობა, სამინისტროსი, იმიტომ რომ ეს მთელი ფლიგელი ჩამოინგრა და ძირს ჩაიტანა ყველაფერი. რაც შეეხება დღევანდელ ბიუჯეტს, ხშირად თავს იწონებს ხოლმე ჩვენი ხელისუფლება, თითქოს გააორმაგეს დევნილთა სამინისტროს ბიუჯეტი და მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი ბიუჯეტი ყოველთვის იყო 70-75, ზოგ შემთხვევაში 90 მილიონამდე, წავსულვართ წლების მიხედვით. თქვენ არც ერთი წელი, რაც ხელისუფლებაში ხართ, არ ქონიათ ბიუჯეტი 90 მილიონი. ხართ გაყინული 70 მილიონამდე, ეს არის მაქსიმუმი და ესე ჰაერში შარშანდელი თოვლივით გაქრა თქვენი დაპირება. იმაზე აღარაფერს ვამბობ, რომ ის 50000 ოჯახი, რომელიც დასაკმაყოფილებელია, საერთოდ ისე დატოვეთ და იმის პერსპექტივას დააკარგინეთ, რასაც ჩვენ ვაპირებდით და რასაც ჩვენ გავაკეთებდით. აი ეს არის სამწუხარო და აქ ჩანს თქვენი დამოკიდებულება, რომ პირდაპირ